ოპოზიცია კი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მწვავე შეფასებებს ეთანხმება. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ადეკვატური გამოძახილი და შეფასება. ასე აფასებს ქართული ოცნება ასამბლეის ხელმძღვანელობის გამოსვლას. ეუთოს დელეგაციის მწვავე განცხადებებს გამოეხმაურნენ ქრისტიან-დემოკრატებიც. ოპოზიციის წარმომადგენელთა განცხადებები ჩვენმა კორესპონდენტმა ნოდარ ჩაჩუამ მოისმინა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნოდარ, უფრო კონკრეტულად, რას ამბობენ ოპოზიციური პარტიების წევრები? დიახტამთა განცხადებები ოპოზიციის წარმომადგენლებმა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის შეფასებასთან დაკავშირებით უკვე გააკეთეს. პირველი კომენტარი გააკეთა ქართული ოცნების წევრმა და საქართველოს ელჩ ყოფილმა ელჩმა ეუთოში ვიქტორ დოლიძემ. მისი განცხადებით ეუთოს მიერ გაკეთებული განცხადება იყო აბსოლუტურად ობიექტური და დაყრდნობილი და აბსოლუტურად ობიექტური იმ ფაქტების გათვალისწინებით, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. რაც შეეხება ქრისტიან-დემოკრატებს, ისინი ფიქრობენ, რომ ის, რომ არა ობიექტურ დამოკიდებულებას და არა თანაზომიერ დამოკიდებულებას ახორციელებს, თავად არა თანაზომიერ მიდგომას ახორციელებს ქართული ოცნების მისამართ და უფრო ნეიტრალურია ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ამ მოსაზრებას ეთანხმებიან ქრისტიან-დემოკრატებიც. მინდა გითხრათ, უფრო მძაფრიც იქნება მომავალში, მაგრამ მაგაზე მეტი რა უნდა თქვას. ესეთი სერიოზული, ესეთი უმთავრესი საარჩევნო, მოდით ესე ვთქვათ, ევროპაში ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა და პრეზიდენტმა ამავე დროს, როგორიც არის ლენინიზმი, უწოდა მან დევანდელ ვითარებას. ბუნებრივია, ეს არანაირად ისეთი სუბიექტურ დამოკიდებულებას ეს არ უკავშირდება, ეს აბსოლუტურად ობიექტური და რეალისტური დამოკიდებულებაა ჩემი აზრით, რომელიც გამომდინარეობს ყოველდღიურ ხელისუფლებიდან. სასამართლო და აუდიტის სამსახურთან დაკავშირებით, ბუნებრივია, ეს არის ის, რასაც ჩვენ ქრისტიან-დემოკრატები ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავარი არის ის, რომ ეს ინსტიტუტები, რომელიც უნდა იყოს მიუკერძოებელი, სამწუხაროდ არ არის მიუკერძოებელი. სამწუხაროდ კონკრეტული მხარე უკავიათ, იმიტომ რომ თუკი კონკრეტულ შემთხვევაში არსებობს სამართლებრივი საფუძველი კონკრეტული პარტიის დაჯარიმების დასჯის, ასეთივე სამართლებრივი საფუძვლები არსებობს ხოლმე მეორე, ანუ მართული პარტიის დასჯის, მაგრამ ამას ჩვენ ვერ ვხედავთ. დიახ, მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო შეფასებები ოპოზიციის წარმომადგენლების მიერ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის გაკეთებულ განცხადებაზე, რომელშიც ნათლად არის საუბარი და კონტროლის პალატის, ყოფილი კონტროლის პალატის, ახლა უკვე სახელმწიფო აუდიტის საქმიანობა მოხსენიებულია არანათელი ინსტრუქციებით მოქმედ ინსტიტუტად, ხოლო რაც შეეხება თავად სასამართლოსთან დაკავშირებით კი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა შემაშფოთებელ განცხადებას აკეთებს და ასე უწოდებს, სწორედ შემაშფოთებელს უწოდებს სასამართლოს მიერ გადადგმულ ბოლოდროინდელ ნაბიჯებს. ოპოზიციის შეფასებები ნოდარ ჩაჩუამ გაგვაცნო. მადლობთ, ნოდარ.